ასევე საინტერესო ძალიან ჩვენთვის სასიამოვნო სიახლე ეს არის ჩვენს მიერ განხორციელებული მცირე ინვესტიცია ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ქართულ სტარტაპში ეს არის lit.ge ეს არის ასე ვთქვათ ციფრულ კონტენტში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ქართული პროექტი თუ ყველაზე საინტერესო არა ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ვართ უკვე აი ამიერიდან ამ პროექტის თანამონაწილეები 5%-იანი წილი ვიყიდეთ და ასევე ძალიან გვიხარია რომ UGT ანუ ქართული IT სერვისის ახსაკალი ლიდერი, რა ვიცი, ფუძემდებელი და როგორც გინდათ დაარქვით, გახდა Smartex-ის მინორიტარი აქციონერი აი ამ ტრანზაქციის შედეგად. მე თქო გიგა ჭირაქაძეს რომ ერთ-ორი სიტყვით მოგვითხროს ამ პროექტის შესახებ. Და თუ ვინმე ჯერ არ ხართ ლიჯეს კლიენტები, ნაბლად გირჩევთ რომ გამოიყენოთ ის. მოგესალმებით ყველას, ლადო დიდი მადლობა. პირველ რიგში მე მინდა ყველას თქვენ მოგესალმოთ. მადლობა უთხრა ლადოს იმისათვის, რომ ჩვენ მოგვეცა საშუალება და გავხდით Smartex-ის მინორიტარული აქციონერები. lit.ge არის პროექტი, რომელიც ბევრი თქვენთან ალბათ არ იცის, UGT ჯგუფმა დაიწყო წელიწადნახევრის წინ. ეს არის ქართული ელექტრონული კონტენტი, ელექტრონული ბიბლიოთეკა, ქართული წიგნები. საკმაოდ საინტერესო პროექტია, როგორც ლადო აღნიშნა და ჩვენ lit.ge-ს ამ შემთხვევაში როგორც UGT ჯგუფი დამფუძნებელი დავინახეთ, რომ ეს იყო ძალიან საინტერესო ადგილი. ბევრმა თქვენთაგანმა იცის Kindle, იცის Amazon-ი, იცის წიგნები და ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ, რომ ეს იყო ძალიან საინტერესო შესაძლებლობა. ამავდროულად მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ გავხდით Smartex-ის მინორიტარული აქციონერები. მე ვხედავ იმ წარმატებას, რაც ამ შემთხვევაში ლადომ Smartex-ის მეშვეობით საქართველოს შემოიტანა, საქართველოს ბიზნეს გარემოს შემოიტანა. დღეს ბევრი არის ადამიანი, რომელიც ფუძდებს სტანდარტულ ბიზნესში, ანუ ამ შემთხვევაში ბიზნესებში, რომელიც ბევრისთვის ძალიან სტანდარტულია, ძველ მოდურია, მაგრამ ელექტრონულ კონტენტში ძალიან ბევრი ცოტა არის ესეთი ადამიანი, რომელსაც ესმის, რამდენად მნიშვნელოვანია მისი წახალისება. ალბათ ჩემი აზრით, რაც ლადო აკეთებს, ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, საქართველოსში ბიზნესის განვითარებისთვის, ელექტრონული ბიზნესის განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ გავხდით ნაწილი ამ დიდი ოჯახისა. და კიდევ ის, რაც დღეს პრეზენტაციაში გამოჩნდა, არის, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები, რომელშიც ინვესტიციას Smartex-ი აკეთებს, განსაკუთრებით საერთაშორისო პროექტებში, აჩვენებს, რომ საქართველო ამ შემთხვევაში და ქართული ინვესტორებიც შეიძლება გავხდეთ დიდი მსოფლიო ოჯახის პატარა წევრები და შეიძლება ჩვენს გაგვიმართლოს, ისე როგორც გავუმართლა ძალიან ბევრ სხვა საერთაშორისო დიდ ინვესტორებს. მე მინდა წარმატებები უსრულო ლადოს, წარმატებები უსრულო გუნდს ლადოსთან ერთად, ლიბერტი ბანკის, ლიბერტი კაპიტალის და იმედი მაქვს, რომ ჩვენ მომავალში გაცილებით დიდ წარმატებებს მოусმენთ, მოვისმენთ ყველანი ერთად და ვიქნებით გახარებული. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მადლობა გიგა, დიდი მადლობა. წარმატებები უსრულოდ UGT-ს, ისედაც ძალიან წარმატებული კომპანიაა და lit.ge-ს ძალიან მართლა საინტერესო და მნიშვნელოვან პროექტს.